სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სწავლების ახალი მიდგომების დანერგვის მიზნით შეხვედრა გაიმართა ბაგაბაღების გაერთიანების პირველ ფილიალში. შეხვედრის ფარგლებში რუსთავის ბაგაბაღების გაერთიანების მეთოდური სამსახურის უფროსმა ბაგაბაღების გამგეებთან ერთად სარეჟიმო მომენტები განიხილა და ბავშვებთან ჰარმონიული განვითარების მეთოდებსაც იმსჯელა. ბაღებში სწავლების ინოვაციური პროგრამები აღსაზრდელებზე იქნება მორგებული და ბავშვების დამოუკიდებელი და შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას შეუწყობს ხელს. ბაგაბაღების მეთოდური სამსახურის უფროსის თქმით, ახალი მიდგომების დანერგვასთან ერთად პედაგოგები ახალი გამოწვევების წინაშე არიან. მსგავსი შეხვედრები კი სააღმზრდელო დაწესებულებებში სასწავლო პროცესის გამჯობესებას შეუწყობს ხელს. Ახალი სტანდარტი, ახალი მიდგომები, ახალი რეგულაციები, ეს ის საკითხებია, რომელიც დღეს სწორედ აი ამ საკითხებს ეძღვნება დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. ხარისხიანი სწავლებისათვის აუცილებელია, რომ მოხდეს პედაგოგების და ზოგადად ჩვენი ბაგაბაღის გაერთიანების თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლება, პროფესიული დონის ამაღლება და დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ბაგაბაღის გამგეებთან სწორედ ამას ემსახურება. ახალი სტანდარტები გვთავაზობს ახალ მიდგომებს ბავშვებთან, რომელიც ემსახურება ბავშვის სკოლისათვის მომზადების, ბავშვის ზნეობრივი, გონებრივი და უნარების ჩამოყალიბებას. და დაყოფილი არის 2-დან 3 წლამდე ასაკი სტანდარტებია, 3-დან 4-მდე და 5-დან 6 წლამდე სკოლისათვის მზაობის სტანდარტს გვთავაზობენ.